Partiul da pirispire bashi dazaralebuli jurnalisti ra moxta Gurjanis gamgeobis shenobashi da vin moaqola titebi qarebshi me9 arxis kakhetis byuros tanamshomels. Dakhmarebis satkhonelad Gurjanis munitsipalitetshi stiki dazaralebuli khalbatonis misvas jer khmauriani shelaparakeebis shemde ki sapatrulo politsiis gamozakheba moqva. Shedegat ki dazaralda jurnalisti Tea Alaverdashuls khelis mtevnis samititi aqs dazianebuli. Dabekhmaret uqelapetshi. Adamianebi khalkhne ara khar, sheli viara qot, otakhi viara qarapere. Avutqotile, avutqopkona. Инциденти Гурджанис муниципалитетის გამგეობის შენობაში ადგილობრივ ხელისუფლებასთან დახმარების თხოვნით მისულ ქალბატონს და ქართული ოცნების წევრებს გამგებლის მოადგილე მოთახის დატოვება მოსთხოვა. პროვოკაცია არა. ქალბატონი გარეთ არ გამოვა. გარეთ მოაგდეთ ამ ქალბატონს. მიანამა. გამგეობის თანამშრომლები ქართული ოცნების წევრებს რუსეთთან კავშირში ადანაშაულებდნენ. აი ეს გამგეობა. სასერობა რუსული ფული ჯიბეები. ხენა თქვენი ნაქვეყანა აშენო. ვითარება იმდენად დაიძაბა, რომ გამგებლის მისაღებში პოლიციის თანამშრომლები გამოიძახეს. პოლიციის მისვლის შემდეგ კი, როდესაც ჟურნალისტები ოთახს დაუდგნენ, ერთ-ერთმა პოლიციელმა ტელეკომპანიამ მეცხრე ათი ჟურნალისტ თეა ალავერდაშვილს კარებში თითები მოაყოლა. ორმა ადამიანმა, სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა ადამიანებმა, ახალგაზრდებმა, რომლებიც როგორც მითხრეს, იყვნენ პოლიციის თანამშრომლები, საკმაოდ ძლიერი ძალით მომიხურეს კარები იმ დროს, როდესაც მე კარებში მქონდა ხელი. ადგილზე მყოფი ჟურნალისტები ამბობენ, რომ მათ გამგეობაში აგრესიულად დახვდნენ. კარი ვინც მოაჯახუნა, დაზუსტებით შემეძლია გითხრათ, რომ ეს არის პოლიციის თანამშრომელი. ჩემთვის მისი ზუსტი ვინაობა, ანუ სახელი და გვარი უცნობია, თუმცა გვაქვს მისი ვიდეო გამოსახულებაც, ფოტოკადრიც და ასევე სხვა დროს, როცა სხვა ტიპის ღონისძიებებს ახორციელებს პოლიცია, ეს ადამიანი იქ ყოველთვის მონაწილეობს. ალავერდაშვილი გურჯანის სავადმყოფოში გადაიყვანეს ექიმების განცხადებით, მას ხელის მტევნის 13-ის ძვლები აქვს გაბზარული. ეს კახეთში ჟურნალისტებზე ზეწოლის პირველი ფაქტი არ არის. ადგილობრივი მედიის წარმომადგენელთა განცხადებით, მათზე ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ზეწოლა განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში ხდება.